მოგესალმებით, მოგამზადოთ ქართული ტრადიციული ხინდალი. დღეს ჩვენ ერთად მოვზელავთ ხინკლის საუკეთესო ცოლს. გაგიმხელთ სამ ძირითად საიდუმლოს, როგორ გამოვიდეს ხინკალი წვნიანი და ძალიან გემრიელი. პირველ რიგში უნდა მოვზილოთ საუკეთესო ცოლი. ამისთვის ავიღოთ საუკეთესო ფქვილი. დღევანდელი რეცეპტი გავთვალოთ 1 კილოგრამ ფქვილზე. 1 კილოგრამი ფქვილი გავცრათ. დავამატოთ 2 ჩაის კოვსი მარილი. გავუკეთოთ ჩაღრმავება და ჩავასხათ ცივი წყალი. წყალი მაქვს მე 500 მილილიტრი, თუმცა თავიდან დავასხი 400 მილილიტრი წყალი მხოლოდ. გადავურიე და დავამატე ცოტა წყალი კიდევ. დავიწყე ცომის მოზელვა. გადმოვიტანოთ დაფაზე და გავაგრძელოთ ზელვა. ცომი არის მაგარი, თუმცა წყალს აღარ დავამატებ. ზელვაში შეიძლება მთელ ფქვილს და მორბილდება. 1 კილოგრამი ფქვილის მოსაზელად მე დამჭირდა 500 მილილიტრი ცივი წყალი. წყალი შეიძლება დაგჭირდეთ 400-დან 550 მილილიტრამდე. ეს დამოკიდებულია ფქვილზე. საბოლოოდ გამოგვდის აი ასეთი საშუალოდ მაგარი ცომი. ცომი ჩავდოთ თასში, დავაფაროთ და დავტოვოთ დასასვენებლად. სანამ ცომი ისვენებს, მოვამზადოთ საგულე. ხორცი უკვე გატარებულია ხორცაკეპ მანქანაში. ამიტომ ორ საშუალო ხახვს დავაბლენდერებ. ტრადიციულად ხორცს და ხახვს ხორცაკეპ მანქანაში ატარებდნენ ერთად. ხახვი დავამატოთ ხორცს. აქვე დავამატოთ ციწაკა გემოვნებით. ვამატებ 1.5 ჩაის კოვს მარილს. მარილზე ბოლოში დავაგემოვნებ. ვამატებ პილპილს. ახალი დაფქვილი პილპილი ბევრად არომატულია. დავაფშვნი 1 სავსე ჩაის კოვს მთის ქონდარს. დავასხათ წყალი. მე აქ მაქვს 300 მილილიტრი წყალი. წყალს ვიღებთ თბილ წყალს, 40 გრადუსიანს დაახლოებით და ვასხამთ ეტაპობრივად. გადავურევთ, დავაცდით და კიდე დავასხამთ წყალს. საბოლოოდ ჩემმა ფარშმა შეიზილა 300 მილილიტრი წყალი. რამდენ წყალს მიიღებს ფარში დამოკიდებულია ხორცზე, ამიტომ თქვენ თქვენი ხორცის მიხედვით განსაზღვრეთ. ფარში კარგად გადავურიოთ. უმჯობესია გადავურიოთ ხელით. დავაფაროთ და დავტოვოთ 10 წუთი, მაინც შეითვისოს სითხე. ბოლოს ფარში კიდევ გადავურიეთ, დააგემოვნეთ მარილზე, წიწაკაზე. მე დავამატებ დაღერღილ წიწაკას. მიყვარს, როცა ხინკალში ადგილ-ადგილ სიმწარე ეტყობა. გადავურიოთ და ჩვენი ხინკლის საგულე მზად არის. ვინაიდან წვენი აქვს ნორმაზე, მარილი და წიწაკა კი გემოვნებით. ამასობაში ჩვენმა ცომაც დაისვენა, ჩარბილდა შედარებით. მე გავყოფთ ორ ნაწილად გათხილება, რომ გამიათვილდეს. გავათხელოთ. ცომის გათხელების სისქე დამოკიდებულია თუ რამდენად განიერი ან ვიწრო ჭიქით ამოიღებთ რგოლებს. ეს ყველამ თვითონ უნდა დაამუღამოს. მე ვთვლი, რომ მე ვამზადებ საშუალო ზომის ხინკლებს. ამოვიღოთ რგოლები. თან ხელი ცომის სითანაბრე ვაკონტროლოთ. შეგახსენებთ, რომ თუ ცოტა მაინც გეხმარებათ ჩვენი რეცეპტები, გამოიწეროთ არხი, ეს ჩვენ დიდ სტიმულს გვაძლევს შემდგომ მუშაობაში. განსაკუთრებით დიდი მადლობა იმათ, ვინც ვიყურებთ და სარგებლობთ ჩვენი რეცეპტებით. თუ ბევრ ხინკალს ახვევთ, თანაც მარტო, ფქვილი მიაბნიეთ, რომ არ მიიკრას ერთმანეთზე. თუ მალევე მოახვევთ და მალევე მოხარშავთ, ფქვილის მოყრა არ არის საჭირო.
ზოგჯერ ცომი შედარებით რბილი გამოდის და თვითონ გვკარნახობს, როდის უნდა გამოვიყენოთ ფქვილი. Თუ ყოველთვის ერთსა და იგივე ფქვილს გამოიყენებთ, ცომიც ყოველთვის თანაბარი გამოგივათ ხოლმე. Რგოლებს რო ამოვიღებთ, მორჩენილი ცომი მივაბრუნოთ თასში და დავაფარეთ. Რგოლები გავათხელოთ. Დაახლოებით ამ სისქეზე. Გვერდები უფრო თხელი უნდა იყოს, ვიდრე შუაგული. Მოხვევას სანამ დავიწყებთ, წყალი უკვე შემოდგმული უნდა გვქონდეს, რომელსაც დავამატებთ მარილსაც. Არ გამოვიყენოთ მაღალი და ვიწრო ქვაბი, უმჯობესია გამოვიყენოთ დაბალი და განიერი ქვაბი. ვაგრძელებთ გათხელებას და რახან ერთმანეთზე ვალაგებთ, ფქვილსაც ვაბნებთ ყოველ შემთხვევისთვის. ერთმანეთზე რომ არ მიიგრას. Ასე ამოვატრიალოთ, რომ პირველად მოვახვიოთ, პირველად გათხელებულები. Ფარში ყოველ აღებაზე უნდა გადავურიოთ კარგად. Და მერე ავიღოთ ნახევარი სუფრის კოვზი ფარში. Დაახლოებით ვახვევთ სწრაფად და გულდასმით. Მე ყოველთვის ნაოჭებს ვითვლი ხოლმე. Ცომი ასე ნაპირებში ცოტა ჩავათხელოთ. ვახვევთ ვითვით ნაოჭებს. Дай титкмис 19 გამოვიდა. Ერთთან ასე უნდა დავამუშავოთ და თავი ცოტა მოვაწყვიტოთ. თუმცა ზოგჯერ არ არის მოსაწყვეტი თავი. Კიდევ ერთი ნიუანსი. Ბოლოს აი ასე 3 თითით ვიჭერთ და მსუბუქად ქვებით ვაწვევით. ოდნა ზამბარასავით. Ай, давасхав ехла ძალიან წვნიანს და ვახვევთ რაც შეიძლება სწრაფად. Თვალი გვიჭირავს მეორე მხარეს და მარჯვენა ხელის ნეკა თითით ზევით წევთ ცომს, რომ არ გაგვექცეს სითხე. Თან ინტენსიურად ვახვევთ. Გამოდის ასეთი ხინკლები. ხინკლის ჩაყრის წინ წყალი უნდა ინტენსიურად დუხდეს. Ყრით თითო-თითოს ბზრიალით, თან ვითვლით. ხინკლის დათვლაც ტრადიციაა. ვახურავთ თავსახურს, ვიღებთ ქვაბს და ვაბზრიალებთ. ვაბზრიალებთ, რომ ახალი ჩაყრილი ხინკალი ფსკერზე არ გაჩერდეს. Товებთ მერე ასა დუღებლად. ადუღების წინ ხინკალმა ზევით ამოსვლა უნდა დაიწყოს. Თუ აგვიანებს, ან მჭიდროდ არის ხინკალი, ქვაბი შეაქანეთ ხოლმე, რომ ხინკალი მაღლა ამოვიდეს. Როგორც კი დუღიც დაიწყებს, თავსახური მოვხადოთ და ვხარშოთ 7 წუთი. 7 წუთის გასვლის მერე ვასხამთ ზემოდან ცივ წყალს, რომ დუღილი შეწყვიტოს და ვიღებთ ხინკას თითო-თითოს. ნაჩვრეტებიანი ჩამჩა ამოუდეთ ხინკას, რომლის კუჭიც ქვევითაა და თეფშზეც თავდაპირველად ხინკას ვალაგებთ კუჭებით ქვევით. გამოდის სასწაული ხინკალი, წვნიანი, ძალიან წვნიანი. Да რაც მთავარია ყველა ცოცხალი. Როგორც ნახეთ, წვნიანი ხინკლის მთავარი საიდუმლო არის შერეული ფარში, რომელიც საშუალოდ ცხიმიანი იქნება. Თბილი წყლის დამატება. Თბილ წყალს ფარში უფრო მეტ სითვისებს, ვიდრე ცივ წყალს.
Тарац мтавария карги цоми, ромелис ам цниан сагулес гаузлебс да ар даскдеба. Имеди макс ром могецонат видео, асеве газиарерот ром ткуенма мегобремат шедлон ам видеоти саргеблоба да викоментарет ჩვენ сиямонебит гипасуфлебт. Кетили сурулебит ткуени гемриели амбебит.